Эксперты да Колумбийской университетис профессори Линкольн Митчелли საქართველოში წინასაარჩევნო გარემოს ანალიზს აკეთებს. Миси თქმით მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები შეერთებული შტატების განსაკუთრებული ყურადღების ცენტრშია. Თანაბარ საარჩევნო გარემოზე სამართლიან არჩევნებსა და მასმედიის ხელშეუხებლობაზე დღეს უკვე ვაშინგტონში ღიაცაობრობენ. Რა გზას აერჩევს საქართველო და როგორ იქნება შეერთებულ შტატებთან მისი მომავალი ურთიერთობა? Линкольн Митчеллис აზრით ამ ყველაფერს პასუხი 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გაეცემა. საქართველოში შეერთებული შტატების საგანგებო ყურადღების ცენტრშია. Თანაბარ საარჩევნო გარემოზე სამართლიან არჩევნებსა და მასმედიის ხელშეუხებლობაზე დღეს უკვე ვაშინგტონში ღიაცაობრობენ. Best case scenario is თუ არჩევნები სამართლიანად ჩატარდა, მაშინ შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდება. საქართველოს მომავალი გამტკიცდება, რაც ქვეყანას რუსეთის საფრთხისაგან დაიცავს და თუ არჩევნები გაყალბდა, მაშინ საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს სერიოზულ პარტნიორად აღარ განიხილავს. Тетр сахлса და საქართველოს ხელისუფლება შორის ამჯერად დაბალანსებული ინსტიტუციონალიზირებული ურთიერთობა გამჭვირვალე წინასაარჩევნო გარემოსა და სახელისუფლებო ძალაუფლების ოფიციალურ გადაბარებას ითვალისწინებს. I think if a bad Edgara Chemashpotebelia წინასაარჩევნო ვითარება ხელისუფლების მიერ ოპოზიციაზე მზარდი ზეწოლა არჩევნების დემოკრატიულად ჩატარების პროცესს უკვე ეჭვის ქვეშ აყენებს. მაგალითად თუ დილით ბიძინა ივანიშვილის საუზმობას გადაწყვეტს, ხელისუფლებას მისი დაჯარიმება 10 მილიონი შეუძლია, ხოლო მოგვიანებით სადილსა და ვახშამზე კიდევ 40 მილიონიან ჯარიმას დაუმატებს. შეერთებულ შტატებს ასევე აღალვებს რუსეთ-საქართველოს შორის არათანაბარი ეკონომიკური ურთიერთობა. Саакашвилис მთავრობა გამუდმებით გაიძახის, რომ რუსეთი საქართველოს მტერია. ეს მხოლოდ რიტორიკაა, რეალური ვითარება კი გვიჩვენებს, რომ საქართველოში რუსეთმა დიდი ინვესტიცია განახორციელა და ბიზნესის მსხვილ ნაწილს ფლობს. სიტყვისა და აზრის გამოხატვის თავისუფლება, დამოუკიდებელი მედია ექსპერტებს უაქტუალურეს თემად მიაჩნიათ. It's a very serious problem. საქართველოში სახელისუფლებო მედია საკმაოდ ძლიერია, ტელევიზიების უმეტესობას მთავრობა აკონტროლებს. დამოუკიდებელი საინფორმაციო სივრცე შეზღუდულია, არადა არჩევნების სამართლიანად და გამჭვირვალედ ჩატარებისათვის მედიის თავისუფლება უმთავრესია. გაგზას აერჩევს საქართველო და როგორი იქნება შეერთებულ შტატებთან მისი მომავალი ურთიერთობა? ლინკოლ მიტჩელის აზრით, ამ ყველაფერს პასუხს 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები გასცემს.